1517 წინააღმდეგ გვანო მერაბიშვილის მთავრობას პარლამენტმა ნდობა ტაშთა და ფეხზე ადგომით გამოუცხადა. სამოქმედო გეგმა სახელწოდებით მეტი სარგებელი ხალხს მხარი მხოლოდ მართლმა გუნდმა დაუჭირა. ოპოზიციის დიდი ნაწილი დარბაში არ იმყოფებოდა, ხოლო ვინც დარბაში იყო, ხმა ახალი მთავრობის წინააღმდეგ მისცა. მერაბიშვილს პრემიერ-მინისტრის პოსტზე უფლებამოსილებას ეზრდება. ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი აპირებს სოფელ სოფელიაროს და მისი ახალი გეგმა თავად გააცნოს მოსახლეობას. ვანო მერაბიშვილმა დღეს აღიარა, რომ ბაჩუ ახალაიას მის ადგილზე მუშაობა გაუჭირდება. ბაჩოთვის იქნება ძალიან ძნელი მუშაობა, ძალიან ძნელი და ბაჩოთვის ძალიან ძნელი იქნება შენარჩუნებაც კი იმ დონის და მე დარწმუნებული ვარ, ბაჩო განავითარებს და რაც ყველაზე მთავარია, დაამტკიცებს, რომ პოლიციაში ჩატარებული რეფორმა, ეს არის უკვე მკიცე პოლიცია. ვანო მერაბიშვილმა ბაჩუ ახალაიას მომავალი პარლამენტის ტრიბუნიდან განსაზღვრა, თუმცა ნდობა, რომელიც ახალაია მერაბიშვილისგან ვერ დაიმსახურა, პარლამენტისგან მიიღო. ამ გამოსვლიდან 2 საათში ბაჩუ ახალაია უკვე პრემიერ მერაბიშვილის მთავრობის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. ამ წუთიდან მე ვიწყებ ჩემი მთავრობის წევრებთან ერთად ჩვენი პროგრამის შესრულებას. მე ვაპირებ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქალაქში, თითოეულ სოფელში გავაცნო ეს პროგრამა. პარლამენტმა მერაბიშვილს და მის მთავრობას ნდობა გამოუცხადა. მერაბიშვილი ხალხს უფრო მეტ სარგებელს, ჟურნალისტებს კი თანამშრომლობას დახვდა. მე ვაპირებ პრესასთან ერთად, ხშირად ურთიერთობას და ჩემი გეგმების თქვენი მეშვეობით ქართული მოსახლეობის გაქმნას. პრემიერ მერაბიშვილს მხარი მხოლოდ საპარლამენტო უმრავლესობამ დაუჭირა. უმცირესობის ნაწილმა სხდომას ბოიკოტი გამოუცხადა, მან კი ვინც დარბაზში იმყოფებოდა, ხმა ახალი მთავრობის წინააღმდეგ მისცა. პრეზიდენტზე დაიხარჯება უახლოესი 4 წლის განმავლობაში 6 მილიარდი, ჯანმრთელობაზე დამატებით 3 მილიარდი, სოციალურ სფეროში კიდევ 3 მილიარდი, სოფლის მხარდაჭერაში 4 მილიარდი, განათლების დაფინანსებაში კიდევ 4 მილიარდი. ამას ყველაფერს ქვია ერთადერთი რამ. ეს არის საარჩევნო პროგრამა, რომელიც მივიდა უკვე იმ საზრებამდე და იმ წერვალამდე, რომ ილუზორული დაპირებების მთელი კასკადი და საერთოდ არარსებული რეალობა წარმოაჩინა. ახალი მთავრობის ახალმა წევრებმა უკვე მინისტრების რანგში პირველი განცხადებები დამტკიცებისთანავე გააკეთეს და ძირითადი პრიორიტეტებიც დასახეს, როგორ მოუტანონ მეტი სარგებელი ხალხს. მერაბიშვილი და მისი მთავრობის ახალი წევრები მინისტრების სავარძლებს უკვე ხვალიდან დაიკავებენ.